Mami Saita Dadzi Saita Dasulisa Smidi Saita Amin. Trevandeli Kuira Ugwe Kwamzadeb Did Marquis Satwis Robert Sina Spakuira Kwamzadebda Tachwenwitrom Kuyaris Utzrebishwili Squiriake. Chene Sakit Hawi Vitsit Metanaklebat Teoriuli Sodna Gwaksam Stantakov Shirebit Vitsit Shinar Siayam Sakit Hawi Samagram ამოუწურავია ყოველივე ეს და მიუხედავად იმისა, რომ 2000-სლოვანი გამოცდილება ეკლესიისა და მამათა სწავლებისა ეგზეგეტიკა იგულისხმება ამ შემთხვევაში, მრავალ აზრს გამოთქვავს ღვთისმსულიერს, მიუხედავად ამ ყველაფრისა, დაუსრულებელია ამ თემაზე საუბარი და ყოველთვის შეიძლება ჩვენ შევეხოთ განახლებული დამოკიდებულებით ამ საკითხავს. ამიტომ ჩვენ ვეცდებით რამოდენიმე მუღლზე გამომახვილოთ ყურადღება იმის გამო, რომ ღამისთევა. ზოგადად ვიცით, რომ ძე უმრწმესი ან უმცროსი ითხოვს მამისგან იმ ქონებას, რომელიც მას მემკვიდრეობით ერგო, რომელიც მიდის მამის სახლიდან და რომელიც უკვე თურებაში ხარჯავს ქონებას. შემდგომ ამისა იმ სოფელში, იმ ქალაქში, სადაც არის ძე, არის სიყმილი, ანუ სულიერი კრიზისი ბუნებრივია. როდესაც მამის სიახლს დაშორდა ძე, მას ახსენდება, რომ კარგი მდგომარეობა, სულიერი მდგომარეობა, სულიერი სიკეთე, მადლმოსილი გარემოება, მატერიალური სიუხვე არის მამის სახლში და არის სიყვარულით განპირობებული ურთიერთმიმართება, იმიტომ რომ როდესაც იგი აი ამ ქონებას განაბნევს უცხო სოფელში, ის დგება ღორის მოჯამაგირედ, მოგეხსენება. და ყველა მის მსახურს მამის სახლში ვინც არის, არაკლია პური და არაკლია ის, რაც აუცილებელი და საჭირო საცხოვრებელი თხოვა, როგორც ქართულ თარგმანში ჩვენ ხვდება. ამიტომ იგი ბრუნდება ამ მოტივაციითაც მამის ოჯახში, მამის სახლში. და საინტერესოა აი ეს სინანულის ჰიმნი, სინანულის საგალობელი, რომელსაც უძღებიშვილი გვთავაზობს ჩვენ, თუ როგორ უნდა დაბრუნდეს იგი მამის წიაღში. მამაო, წოდე, ცად მიმართ და წინაშე შენსა და არა ვარ ღირს მეწოდებად ძეთ შენ და არამედ მყავმე ვითარცა ერთი მუშაკთაგანი და მიდის მამასთან, როგორც იგავში ჩვენ აღმოვიკითხეთ. და ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი, როდესაც ვბრუნდებით უფალთან, როდესაც მოვდივართ წირვაზე, როდესაც გვაქვს გადაწყვეტილი, რომ მივიახლოთ უფლის წმიდას ის და ხორცს უნდა ქოდეს ამგვარი დამოკიდებულება უფლისადმი, მამაო, წოდე წინაშე შენსა და ცად მიმართ და არ არს წოდვა დაფარული წინაშე შენსა. ეს რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ ჩვენი სიტყვები ან გავიხსენოთ სხვა რომელიმე წმინდა მამის ლიტურგიკული თუ კერძო მსახურებითი ტექსტი და ამ სიტყვებით ან ჩვენი სიტყვებით ვევედროთ უფალ შენდობა. იმიტომ რომ თუ ჩვენ ამგვარი დამოკიდებულება არ გვექნება, ჩვენ არ გვექნება სიმდაბლე და თუ ჩვენ არ გვექნება სიმდაბლე, არ გვექნება უღირსების განცდა. თუ უღირსების განცდა არ გვექნება, ჩვენ არ დაგვჭირდება მხსნელი, რომელიც არის იესო ქრისტე. ამიტომ ჩვენი ზიარება იქნება ფორმალური, იმისათვის რომ ჩვენ ვეზიაროთ და აბსოლუტურად სწორი მიმართება იყოს ჩვენი ზიარებისადმი, აი ეს დამოკიდებულება სწორედ საჭირო. შემდგომ ამისა ჩვენ ვიცით, რომ мама უსწრებს ძეს, ანუ мама უფრო ადრე მიახლება მას და მოეხვია ქეთს ამის და შეიტყობა ძე მისი, რომელიც ასული იყო მისგან და ყველა პირვანდელი პატივი ბრუნდება. მიუხედავად იმისა, რომ სინანულით მიდის იგი მამის სახლში და განიზრახავდა იქამდე, ვიდრე მამას მიახლებოდა და მამის ოჯახს, რომ ვთხოვ мама შენდობას და ვიქნები ერთი მისი მსახურთაგან, იმიტომ რომ მე აღარ ვარ ღირსი მის შვილა წოდებისა. мама მას პირვანდელი პატივი დაუბრუნა სამოსელი პირველი ბეჭედი შთაც უთხელ სამის ამბობს და შთაც ვითხამლი. ანუ ყველა პირვანდელი პატივი უბრუნდება მას და ჩვენც ასევე, როდესაც გნებავთ ნათლისღების შემდგომ, გნებავთ ზიარების შემდგომ, გნებავთ ხელდასმის შემდგომ, როდესაც ჩვენ უღირსი ხვდებით მამის წინაშე და ცოდავთ წინაშე მისა და წინაშე ცად მიმართ ჩვენ უფალი ყოველას შეგვიდოს ჩვენ შეცოდებებს, ვიდრე ჩვენ ახსარებაზე მივალდავ, ეცდებით რომ უფლის წინაშე ეს შევინანოთ, რა თქმა უნდა სასულიერო პირთან ერთად.
და აი ეს პირვანდელი პატივი გვიბრუნდება. ანუ აქ არის ის მდგომარეობა, რასაც პავლე მოციქული ამბობს, რომ წინას ამას მიწვდები და უკანას ამას დავივიწყებ. ანუ ყოველი შენდობის შემდგომ, ყოველი საღვთომადლის განახლების შემდგომ ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ დავივიწყოთ ძველი და მიწვდეთ ახალს და განახლებული სულიერი მდგომარეობით, განახლებული შინაგანი სიხალასით მივიახლოთ უფალს და დავივიწყოთ ყველაფერი ძველი, იმიტომ რომ ახოცავს უფალი ამ შეცოდებებს და უხარის, ანუ უხარია მიგავის თანახმად მამას ძის დაბრუნება და ხინებას ყოფს და ზვარაკჭამებულს უკლავს და არ უხარია უფროს ძმას, რომელსაც აღარც კი უნდა მამის სახლში შესვლა, როდესაც გებულობს, რომ ის არ განშორებია მამის წიაღს, ყოველთვის ემსახურება მამას, ყოველთვის ემორჩილება მას, ყოველთვის მის წიაღში მყოფია და ამავდროულად მამას აყვედრებს, რომ ერთი თიკანიც კი არ მისცა მას, რომ მის მეგობრებთან ერთად ელხინა მასაც. აბსოლუტურად სხვა ხინს ითხოვს უფროსი ძე და აბსოლუტურად სხვა ხინია მამის სახლში, იმიტომ რომ ხინს ითხოვს ძე მეგობრებისათვის, ხინს ითხოვს იმისათვის, რომ შინაგანი სიცარიელე შეივსოს. რითი? ხინებით. და ჩვენ ხშირად მოგდის ასეთი შეცდომა ქრისტიანებს, ის ადამიანები, რომლებიც მოწოდებულნი ვართ უფლის მოსახსენებლად, როდესაც უფალი ამბობს ამას ყოფდეთ მოსახსენებლად ჩემ, და როდესაც ჩვენ იოანე მოციქული პირველ ეპისტოლეში მეუბნება, რომ სისხლი ქრისტესი განწმე ჩვენ შეცოდებებს, როდესაც ჩვენ გვაქვს ტრაპეზი და გვაქვს საკურთხეველი, რომლისაგან ვერხელეწიფების მოხება წარმართ, ამბობს მოციქული, ჩვენ გვინდა კორპორატიული საღამოები, ჩვენ გვინდა შეკრებები და თითქოს და ამას ერთიანობის სახელით და მრევლის სახელით ვამბობთ. მრევლის წევრებს გულისხმობ და ხშირად სასულიერ პირებსაც უძგერთ გული. ამის მრავალი მაგალითია, როდესაც ამ შეკრებებთან თანამონაწილეობა სურდა, ეს არის იმ თიკნის მოლოდინი, იმ მეგობრებთან თანაზიარების სურვილი, რომელიც უფროს ძეს აქვს. და სინამდვილეში ჩვენ უნდა გქონდეს მდგომარეობა ისეთი, როგორიც აქვს უმცროს ძეს, რომელიც მართალია წავიდა მამის წიაღიდან, მაგრამ აქვს სინანული და ბრუნდება მამასთან და აღარ უნდა პირვანდელი პატივი, არამედ მას სურს თქვა სინანულით მამის წინაშე, ცოდეთ წინაშე შეცა და ცად მიმართ. აი ეს არის მონანული მდგომარეობა. რა თქმა უნდა, არც ხორცის მანუგეშებელი მდგომარეობა არ გამოირიცხება. არ იფიქროთ, რომ რაღაცას მკვეთრად და უშეღავათოდ ვამბობ მე, არა, არამედ როდესაც ეს მოხშირებულია, როდესაც ეს ცოტა მეტის მეტია, როდესაც ის ადამიანი, ვინც მასპინძლობს ამ ჯგუფს და ადამიანები, რომლებიც მასპინძლობენ, შეწუხებულნიც კი არიან უკვე, აი ამ ეს იგულისხმება, აი ამ ხშირი სტუმრობებიდან გამომდინარე. ამიტომ ეს არის თიკნის დაკვლა, ეს არის მამის წინაშე საყვადური, როგორც უკვე თქვით, და სხვა მდგომარეობა, ის ლხინება, რომელიც მონანული ძის დაბრუნებას უკავშირდება. და არსობრივად ეს მართლა ტრაპეზი არ არის, მართლა ზვარეკიჭამებულის დაკვლა არ არის, არამედ ეს არის ის, რასაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველთვის მივიახოთ, ანუ უფლისწმიდა სისხლი და ხორცი. იმიტომ რომ ჭეშმარიტი ზვარაკიჭამებული, რომელიც ზეცით გარდამოხდა, რომელი მარადის დაიკვლის და მარადის იჭამების, რომელიც განიტეხების და არა განიყოფის, არამედ ზიარებელთა გასმეც არის ქრისტე, და ეს ერთობა არის მთავარი ჩვენ შორის. და რა თქმა უნდა, სხვა მეორე ხარისხოვანიც არ დაგვეკლდება ჩვენ, იმიტომ რომ უფალი გვეუბნება, უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსაც სათასა და სიმართლესა მისსა და მერმე ყოველი შეგეძინოს თქვენ. და რაც ანუგეშებს ადამიანს, თუნდაც ეს იყოს ხორციელი, არ მატერიალური და აუცილებელი იყოს მისთვის. ამიტომაც ჩვენ ვითხოვთ საღამოს ლოცვის დროს, მოგვანიჭოს უფალმა საცხოვრებელი თხოვა და ცხოვრება საუკუნო. ამის გარეშე არ დაგკტოვებს ჩვენ ღმერთი. და უფრო მეტსაც აგვითქვამს და გვანუგეშებს, არა დაკიტევნე თქვენ ობლად და ასევე გვეუბნება, ნუ გეშინინ რამეს სოფელს ამას, მე მიძლევი ეს. ამიტომაც ჩვენ ყველაფერი ეს უნდა გვახსოვდეს და ეს უძღებიშვილის კვირა და დღევანდელი საკითხავი ლუკას სახარებისა მე-15 თავი არის მნიშვნელოვანი და უნდა ვიცოდეთ, რომ რა ავიღოთ ჩვენ სული საცხონებლად და სული სასარგებლოდ აქედან. უნდა ავიღოთ ეს სიტყვები, როგორც უკვე ვთქვით: მამაო, წოდე ცად მიმართ და წინაშე შენსა და არ ღარავარ მე, წოდება ძე ჩენ და არამედ მყავ მე ვითარცა ერთი მუშაკთაგანი. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა
იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სული საწმიდისა იყო ჩვენ ყოველთა თანო. ამინ. ამინ.